ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვაჯამებთ, ვაანალიზებთ 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებს და ვიწყებთ ამ ანალიზს ბატონ ზვიად ქორიძესთან ერთად, ჟურნალისტთან ერთად, რომელიც წინასწარ, მოგესალმებით, მადლობა რომ დრო გამონახეთ, რომელიც წინასწარ ღია დაცხადებდა ძალიან საინტერესო პოზიციას, მას ჰქონდა მხარდაჭერა ღიად გამოცხადებული დამოუკიდებელი კანდიდატის მიმართ თბილისში და აგრეთვე არჩევნებამდე 12 დღით ადრე ისაუბრობდა ღიად აგრეთვე საჯაროდ პასუხისმგებლიანი არჩევანის გაკეთებაზე. მე მინდა დღეს გავანალიზო სწორედ ამ ნაწილში. რამდენად გქონდა საზოგადოების მხრიდან პასუხისმგებლიანი არჩევანი? საერთოდ, როცა მოქალაქე აკეთებს არჩევანს, ვიღაცის სასარგებლო და ბუნებრივია საარჩევნო პროცესში მონაწილეობენ ადამიანები, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან და გნებავ დამოუკიდებელი კანდიდატები, მათგან ერთ-ერთი უნდა არჩიო, ხო, მოქალაქე? და ამ არჩევანს, როდესაც აკეთებ, ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად იმ ადამიანს, კონკრეტული იმ ადამიანს უჭერ მხარს, ვისაც ხმას აძლევ, არამედ საკუთარ თავს აძლევ ხმას და საკუთარ კეთილდღეობას, საკუთარი ოჯახის კეთილდღეობას, საკუთარი შვილების მომავალს აძლევ ხმას და ამაზე ფიქრობ, როდესაც აკეთებ იმ არჩევანს, რომელსაც აკეთებ. თუ ჩვენ დღეს დავინახეთ, რომ მხოლოდ ერთი კანდიდატი გვინდა და თავი გადავდოთ იმისათვის, რომ ეს კანდიდატი ავირჩიოთ. მოტივაციაც უნდა გქონდეს, რატომ იბრძვი ამისთვის და რატომ საუბრობ იმაზე, რომ მანდამაინც ეს კანდიდატი ჭირდება დღეს ქალაქს ან ქვეყანას. ალიკო ელისაშვილი ზუსტად იმიტომ იყო საინტერესო კანდიდატი აი ამ საარჩევნო პროცესში და ის არ იყო მხოლოდ თბილისისთვის რაღაც ისეთი გამორჩეული ფაქტურა, მთლიანად თვითმართველობის პროცესს საქართველოში ძალიან ჭირდებოდა ასეთი დამოუკიდებელი კანდიდატის შემოსვლა. ის პრაქტიკულად ჩვენ ყველა მოქალაქეს გვაძლევდა იმის შანსს, რომ თავი აგვერიდებინა ძალიან ბევრი რისკისთვის, რომელიც ქართულ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებას წინელოდება. ამიტომ იმეჩდა, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად პასუხისმგებლობაც ჩვენზე ადამიანებზე გადმოდის, მოქალაქეებზე, ვინც არჩევნებში ვიღებთ მონაწილეობას, სწორედ აი ამ ნაწილში, რომ ჩვენ რა რისკებს ავარიდებთ ჩვენი არჩევანით, ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს თავს, ჩვენს ოჯახს და ჩვენს მომავალს. კი ბატონო, ეს არის მნიშვნელოვანი. რისკებზე მოგვიანებით, იმიტომ რომ ამ რისკებზე გარკვეულწილად სადამკვირვებლო დასკვნებშიც კი არის საუბარი, რომ გარკვეულ რისკებს უკვე ატარებს ეს არჩევანი, იმიტომ რომ ერთ პარტიას აქვს ძირითადად მართველობა ყველა დონეზე. ამაზე მოგვიანებით, მაგრამ მანამდე მინდა ვისაუბროთ თვითონ დამოუკიდებელი კანდიდატების შანსებზე ზოგადად იმ სისტემაში, რომელ სისტემაშიც გვირწევს არჩევანის გაკეთება. და რატომ სვამ ამ კითხვას? ამდენად რეალისტური იყო თუნდაც თქვათ ფიქრი იმაზე, რომ შესაძლებელია რეალურად დამოუკიდებელი კანდიდატი იყოს გამარჯვებული ამა თუ იმ არჩევნებში იმ სისტემით და იმ პირობებით, რა პირობებშიც ვატარებთ არჩევნებს? იმ პირობებში შესაძლებელია, რომ დამოუკიდებელმა კანდიდატმა, თუ ის თავის პროგრამას ძალიან სწორად წარუდგენს ამომრჩეველს, შეძლოს, რომ გაიმარჯოს. ეს აბსოლუტურად შესაძლებელია. ეს თბილისის ამ კონკრეტული არჩევნების მაგალითზეც შეგვეძლო გვევარაუდო, რომ შესაძლებელია. Ну, უფრო მეტი მოლოდინი, რა თქმა უნდა, იყო მეორე ტურის და ჩვენ დავინახეთ, რომ რაღაც საკმაოდ მყიფია ის წარმატება, პირველი ტურის წარმატება, რომელიც მიიღო მართველი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმა, მამხოლოდ 1%-ით გადალახა ის დათქმული ბარიერი, 50%. ანუ ეს არ არის თვალისმომჭრელი თუ თავბრუდამხვევი წარმატება, ეს არის რაღაც ძალიან ტექნოკრატიულად მოპოვებული წარმატება, როდესაც მართლა რაღაც მაქინაციებით ან მანიპულაციებით უფრო სწორად საარჩევნო პროცესზე ზემოქმედებით შეძლეს, რომ ეს 1%-ით მეტი მიიღო მართველი პარტიის წარმომადგენელმა. სხვათაშორის უფრო ნაკლები, ვიდრე თავად მართველმა პარტიამ საგრებულოს არჩევნებში. არც პირიქით იყო მოლოდინი, ხო, რომ კახი კალაძე, ეს იყო ლოკომოტივი ქართული ოცნების, რომელიც პარტიასაც კი გაიყვანდა ძალიან დიდ წარმატებებს. პირიქით მოხდა, პარტიამ უფრო მეტი ხმა მიიღო. მაინც ის შედეგი, რაც დადო, თქვათ, დამოუკიდებელმა კანდიდატმა ამ პირობებში, თბილისში, ამ შემთხვევაში აღარ ვეხები ახლა რეგიონებს და იქ არსებულ კანდიდატებს, იმიტომ რომ მათ სხვა ტიპის მსჯელობები შეიძლება ჰქონდეს. რამდენად არის ერთგვარი, თქვათ, სიგნალი, გამაფრთხილებელი, რაიმე ჯგუის სასწავლებელი პარტიებისთვის მეორე
მეორე პოზიცია. ზოგადად ისტაბლიშმენტური პარტიების მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება საკმაოდ არა ერთგვაროვანია. Მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ დღეს ქვეყანაში არის ერთი სახელმწიფო პარტია, ქართული ოცნება და მეორე ყოფილი სახელმწიფო პარტია, ნაციონალური მოძრაობა. ამათ აქვთ ძალიან ბევრი ბერკეტი. ერთმა ხელისუფლებაში ყოფნით შეიქმნეს ბერკეტი, მეორე ხელისუფლებაში ყოფნით იქმნეს ამ ბერკეტს. კი, ამ არჩევნებზე ახალი პოლიტიკური სუბსტანციის სახით გამოვიდა ევროპული საქართველო, თუმცა მასაც აქვს ეს სახელისუფლებო გამოცდილება, ანუ ისიც ყოფილი სახელისუფლებო პარტიის ნაწილია. პრინციპში ჯამურა თითქმის იგივე აიღებს წინ არჩევნებზე. ამ ისტაბლიშმენტურ ძალებს საზოგადოება გარკვეულწილად უცხადებს უნდობლობას. მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ვინც მივიდა არჩევნებზე, მათგან გარდა იმობილიზებული ნაწილისა, რომელმაც მხარი დაუჭირა ქართული ოცნების წარმომადგენელს და ეს მობილიზებული ნაწილი ძირითადად იყო ადმინისტრაციული რესურსი, დარჩენილი ამობჩევლების და ანუ 50%-ის 50-59%-ის, მე 51-მა მხარი დაუჭირა კახი კალაძეს. ამ 59%-ში მისული ამობჩევლების უმრავლესობამ აირჩია დამოუკიდებელი კანდიდატი. ანუ მან პოლიტიკურ პარტიებს უთხრა, რომ თქვენი აი ეს სამოქმედო მექანიზმები ჩვენთვის არ არის მისაღები, არ არის მოსაწონი, ანუ თქვენც გჭირდებათ გარდაქმნა, თქვენც გჭირდებათ რაღაცა შეცვალოთ. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, 57% მოქალაქეების დარჩა სახლში თბილისში. ანუ 57%-მა საერთოდ პოლიტიკურ პროცესს გამოუცხადა, აი ამ პოლიტიკური პარტიების მიერ შექმნილ. თუმცა ეს გარკვეულწილად ერთგვარ თვითმმართველობის არჩევნებს ასე თუ ისე ახასიათებდა, ხო, ასეთი პასიურობა მომრჩევლის. საერთოდ როგორც წესი, თვითმმართველობის არჩევნები იმით გამოირჩევა, რომ ჯამურად იქ უფრო მეტი ადამიანი მიდის, ვიდრე საერთო ეროვნულ არჩევნებზე. მე მაინც მგონია, იმიტომ რომ აქ საუბარი არის იმ ხელისუფლების იმ ორგანოს არჩევაზე, რომელიც უშუალოდ არის შენთან ახლოს, რომელიც უშუალოდ ეხება იმ ყოფით ყოველდღიურ პრობლემებს, რომელიც ჩემი, ამიტომ მოქალაქეები მაინც თუ დავაკვირდებით ამ დინამიკას საქართველოში, თვითმმართველობის არჩევნებზე ყოველთვის მაღალი იყო დასწრება. და აქ 57%-მა გამოუცხადა უნდობლობა ზოგადად ამ პოლიტიკურ პროცესს, იმიტომ რომ მათ ერთი მხრივ ეს პოლიტიკური პარტიები საერთოდ არ მიიღეს და მეორე ქონდათ ეჭვიც, უბრალოდ ეს მათთვის ახალი ხილი იყო და ამიტომაც, რომ დამოუკიდებელი კანდიდატი შეიძლებოდა ყოფილიყო ესეთი წარმატებული და მას შეიძლებოდა რაიმე მომავალში შეეცვალა ქალაქში. ამიტომ სწორედ ამ ეჭვებზე მინდა კითხოთ. იყო ერთგვარი მცდელობა პრინციპში არაერთ გამოსვლაში მე თვითონ მომისმენია, საუბარი იმაზე, რომ თუ ვერ იმარჯვებს მართველი პარტიის წარმომადგენელი, ან თუ იმარჯვებს დამოუკიდებელი კანდიდატი, ნაკლებია შანსი რაიმე ტიპის გადაწყვეტილებების მიღების და შემდეგ რაიმე ტიპის ცვლილებების ქვეყანაში. მინდა დაახლოებით ავხსნათ, რამდენად არის ეს რეალობასთან ახლოს შესაძლებელი იქნებოდა გამარჯვების შემთხვევაშიც, რომ შესრულებულიყო ის ამოცანები, რაც სურდა კანდიდატს რომ შეესრულებინა. რა თქმა უნდა, შესაძლებელი იქნებოდა. მოდით იქიდან დავიწყოთ, რომ თბილისი არის დედაქალაქი და საკმაოდ თვითკმარი თვითმმართველი ერთეული, მას საკმაოდ დიდი ბიუჯეტი აქვს და მას თავისუფლად შეეძლო ეს ბიუჯეტი განეკარგა ისე, როგორი საჭიროებებიც ჰქონდა ქალაქს. თუ დადგებოდა ტრანსფერის აუცილებლობა, მე ვერ წარმომიდგენია, რომ მაგალითად ცენტრალურ მთავრობას უარი ეთქვა თბილისში რაიმე ტიპის პროექტზე სატრანსფერო თანხების გაცემისთვის და ყველაფერსაც რომ თავი დავანებოდა, თუნდაც საკრებულო ან ცენტრალური მთავრობა ყოფილიყო აი ესეთი დამოუკიდებლად არჩეული მერის წინააღმდეგი, მერს ყველაზე მთავარი კომპანიონი ყავდა გვერდით, ეს იყო მოქალაქე. და ზუსტადაც ასეთ პირობებში ჩდება ძალიან კარგი საფუძველი იმისთვის, რომ დაიწყო სამოქალაქო მოძრაობები, დაიწყო შეიქმნა სამოქალაქო კომიტეტები და ჩვენ ადამიანები ვიყო ჩართული იმ კონკრეტული პრობლემების მოგვარებაში, რომელიც ჩვენ გვეხება. ეს კიდევ ერთხელ მეორები შეიძლება იყოს ინფრასტრუქტურული პროექტები ქალაქში, შეიძლება იყოს სხვადასხვა სოციალური პროექტი,
თუ ეკოლოგიური საკითხები. ეს არის სასიცოცხლო ჩვენთვის და ამიტომ ჩვენ უნდა ვიყო ჩართული და რა თქმა უნდა მოქალაქეები უფრო აქტიურად მივიდოდით საკრებულო სხდომებზე, იმიტომ რომ თუ აკვირდებით ჩვენ რამოდენიმე სხდომას განვიხილავთ, გავიხსენებთ ალბათ წინა საკრებულო საქმიანობაში, ну ბოლო სხდომას როდესაც ხმაური და დავით არაბა იყო პანორამასთან დაკავშირებით, ამას უფრო მეტად საარჩევნო დატვირთვა ჰქონდა ვიდრე ეკოლოგიის ან სხვა ტიპის პრობლემისა, მაგრამ ამასაც თავი დავანებოთ. ჩვენ სულ რამდენიმე სხდომა გაგვახსნდება, როდესაც მოქალაქეები იყვნენ აქტიურები და მივიდნენ, თუმცა იმ მოქალაქეთა ჯამური ერთობას ერთად იგივე იყო და პერსონებიც ერთად იგივე გაგვახსნდება, ხო, ვინ დადიოდა საკრებულო სხდომაზე და აი ამ იარუსიდან გასცემდა რაღაცა შეძახილებს და რეპლიკებს. კი ბატონო, მაგრამ მაინც საუბრობ ძირითადად თბილისზე, როგორც თვით ხო ამ შემთხვევაში თბილისმა შექმნა ამ შანსები, მაინც რომ ვისაუბროთ სისტემურად, რადგან თვით მართლობაში მართლა საინტერესოა დამოუკიდებელ ადამიანთა მონაწილეობა, რამდენად ტოვებს საერთოდ სისტემა შანს იმისთვის, ზუსტად იგივე პრობლემა იყო ხო დაახლოებით რამდენიმე თვის წინ შვიდმა თვითმართველმა ქალაქმა საქართველოში მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ გვინდა ვიყო თვითმართველი ქალაქი და არცეთ სხდომაზე, არცეთი საკრებულოს, ამ შვიდი ქალაქის საკრებულოს სხდომაზე მე ვერ დავინახე მოქალაქეთა ის აქტიურობა, რომელიც აი ამ საკრებულოს დეპუტატებს იყო გარკვეული აქტიურობა, მაგრამ არა საკმარისი. არა, იცით, კიდე ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება იქ იყო ჩვენ ამ აქტივობას, რა თქმა უნდა, ბატები უნდა ვცეთ, არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობა, რომლებიც კვლევებს აკეთებდნენ, რომლებიც ამ მოსაზრებებს ახმოვანებდნენ ამ სხდომაზე, მაგრამ თლიანობაში სწორედაც ესეთი სამოქალაქო ინიციატივები ძალიან ნაკლები იყო ყველა ამ სხდომაზე. კი, იყო შეიძლება რაღაც გარკვეული ზემოქმედება საკრებულოს წევრებზე, რომ ისინი არ მისულყვნენ, მაგალითად ზოგი საკრებულოს სხდომა ორჯერ ჩაიშალა, ხო? იმიტომ რომ არ უნდოდა და მართლა ვერ იღებდნენ ამ გადაწყვეტილებას საკრებულოს წევრები საზიანო თავისი ქალაქისთვის, მაგრამ ბოლოს ისინი წაიძულეს, ხო? აი უკაცრავად, მაგრამ ასეთი გმირობის მაგალითად გაკეთება მოგიწევს ალბათ პოლიტიკური საქმიანობის დროს ერთხელ. ზოგჯერ შეიძლება საერთოდ მოგიწევს, არ დაგიდგეს ეგ ფაზა, რომ აი ესეთი წინააღმდეგობის გაწევის შესაძლებლობა ქონდეს. Ну, ამ შვიდი ქალაქის საკრებულოს წევრებმა ეს ვერ შეძლეს. Да, ვერ შეძლეს ზუსტად იმიტომ, რომ აი ეს კომუნიკაცია სათანადოდ არ ქონდათ მოქალაქეებთან და მოქალაქეებიც არ იყვნენ ჩართული ამ პროცესში. რისკი ზუსტად, მაგალითად თბილისის ამარჩევნებისა და თბილისის საკრებულოს და მერის, ისევე როგორც ყველა სხვა მუნიციპალიტეტში, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ მართლმა პარტიამ სრულად მოახდინა მობილიზება პოლიტიკური სივრცის უკაცრავად მონოპოლიზება, პოლიტიკური სივრცის თვითონ დაიკავა ეს ყველა ადგილი. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკი იქნება ის, რომ მოქალაქეების ჩართულობის ხარისხი კიდევ უფრო შემცირდება, არ გაიზრდება. და ამაზე მიუთითებს სხვათა შორის NDI-ის დასკვნა იმაზე, რომ ყველა დონეზე წარმოდგენილი არის ერთი პარტია, ერთპარტიული მართლობის რისკებზე და საუბრობს პასუხისმგებლობებზე. არის რაიმე მოლოდინი, რომ ეს პასუხისმგებლობები თუნდაც დემოკრატიისთვის დადებით ნაბიჯებში აისახოს? თქვენ გაქვთ ესეთი მოლოდინი? თუნდაც იმ შედეგებით, რაც დაინახეს დამოუკიდებელი კანდიდატების ფონზე. მოდი ერთ ვთქვათ, რომ დამოუკიდებელი კანდიდატი იყო კონკურენტუნარიანი თბილისში და მეორე დამოუკიდებელი კანდიდატი, რომელიც მეორე ტურში გავიდა, ეს არის ოზურგეთი, თუმცა იქ უკვე და მის დამოუკიდებლობის ხარისხზე არ შეგვიძლია ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის. ფერში ყავდა ჩვენ მეორე სტუმარი ყავს. არა, მე ვსაუბრობ საკრებულოს წევრებზე, მე ვსაუბრობ მერებზე და დამოუკიდებელი კანდიდატის ქონება. მე რამდენიც ვიცი, რამდენიმე დამოუკიდებელი კანდიდატი ცალკეულ მუნიციპალიტეტებში გახდა საკრებულოს წევრი, მაგრამ მხოლოდ რამდენიმე. ეს არ არის, რა თქმა უნდა, საკმარისი სურათი იმისათვის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ახლა გვაქვს დემოკრატიის ძეები თვითმართველობებში. ზოგადად ის, რომ პარტიულ სტრუქტურებს ამ მრჩევლთან ძალიან არც თუ ისე მცირე ნაწილმა, ყურადს აღებმა ნაწილმა უთხრა უარი და არჩევანი გააკეთა, ამას საუბრობ სწორედ. ეს დრამატულად აიძულებს, ასეთი არჩევანი ვერ გააკეთა საქართველოს ამ მრჩევლმა, იმიტომ რომ მაინც იქ სადაც ორი ან სამი პოლიტიკური ძალა გავიდა, ნუ თბილისის საკრებულოში ოთხი პოლიტიკური ძალა გავიდა, ასევე ბათუმში, კიდევ სხვა რამდენიმე მუნიციპალიტეტში, მაგრამ ძირითადად სამი პოლიტიკური ძალა გადიოდა
ყველა პოლიტიკური იქ დამოუკიდებელი კანდიდატების ხედრითი წილი არის ძალიან ცივი. ანუ ეს ვერ იქნება თქვენი აზრით გაკვეთილი იმის რომ დემოკრატიისკენ კარდინამიკები გადაიდგას. მე მგონია რომ ახლა ეს ვერ გახდება. Იმის მაჩვენებელი რომ პოლიტიკური პარტიები რაიმე სერიოზულ გაკვეთილს გააკეთებენ ამ არჩევნებიდან, არა მე ამას ახლა არ ველოდები. უბრალოდ დღეს თავარი პრობლემა იმ ოპოზიციური პარტიებისა, რომლებიც მოხვდნენ საკრებულოში, რჩება ის, რომ ისინი მათ შეძლო რაც შეიძლება მეტი ხმაური, რომ მაყურებლის უბრალოდ ელექტორატის ყურადღება მიიქციონ, თუმცა არჩევნებამდე, საპარლამენტო არჩევნებამდე 3 წელია და საკმაოდ დიდი დროა და შეიძლება ამ ხმაურში ისინი დაიღალონ. ყოველ შემთხვევაში მართველი პოლიტიკური ძალა, რომელსაც რესურსების საკმაოდ დიდი შესაძლებლობა აქვს, ისინი ეცდება რომ ეცდებიან რომ დაღალონ ეს პოლიტიკური პარტიები და პრაქტიკულად აი ამ მონოპოლიზებამ, რომელიც ქართულ მოუწნებამ შეძლო, შეიძლება მოიტანოს შედეგად ის, რომ ძალიან გაიზარდოს კორუფციის რისკი. Ძალიან გაიზარდოს რისკი იმისა, რომ აი ამ პოლიტიკურ ძალას გარკვეულწილად მოთხოვოს პასუხი სწორედ იმ ჯგუფებმა, რომლებმაც აი ამ არჩევნებში ამ წარმატების მიღწევაში მათ დახმარება აღუთქვეს და დახმარება აღმოუჩინეს. შეიძლება ეს მაგალითად იყოს რაღაც გაუგებარი გადმონაშთები წარსულის შავი სამყაროს ავტორიტეტების სახით, რომლებიც ალბათ თუ კარგად მონაწილეობდნენ ამ საარჩევნო პროცესში და კიდევ სხვა რესურსები, რომელმაც შეუწყო ხელი ასეთ უპირობო გამარჯვებას. მე მიმაჩნია, რომ ეს არის რისკები ახლა. 2006 წლის საპარლამენტო თვითმმართველობის არჩევნები მახსენდება მე. ყველაზე ხშირად როდესაც საუბრობენ, რომ შვიდად ჩაიარა 2017 წლის არჩევნებმა, ეგრევე გამახსენდა 2006 წლის თვითმმართველობის არჩევნები, რომელზე შვიდი არჩევნები საქართველოში არ ყოფილა. ისე ჩატარდა ეს არჩევნები, ვერც გავიგეთქვა არჩევნები იყო, მაგრამ შედეგი რამე ვიღეთ. 2007 შეიძლება გავგემოვნოს 2015-ში. ჩვენ მივიღეთ მაშინ ისეთი პოლიტიკური პროცესი, რომელიც შეიძლება ასე შევაფასოთ, როგორც პოლიტიკის მკვლელობა. მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ პოლიტიკური პროცესი მოკლა. კი, მაგრამ ეს გაკვეთილები რაღაცა სახით ხომ არსებობს. მათ შორის 2007 წლის გაკვეთილი არსებობს, 2012 წლის გაკვეთილი არსებობს. ის რომ 8 წლიანი ციკლის მერე, როცა თუ მზარდია მოსახლეობის მხრიდან უკმაყოფილება, რაღაცაში ითარგმნება. ვერ აკეთებს ამ გაკვეთილს, ეს გაკვეთილი ვერ გამოაქვს სახელისუფლო პარტიას, იმიტომ რომ ის იმიტომ არსებობს როგორც პარტია, რომ ხელისუფლებაში უნდა იყოს. თუ ის ხელისუფლებაში არ არის, ის კარგავს ამ რესურსებს. ნაციონალური მოძრაობა ზუსტად ამას კარნახობს. დაკვირდით, როგორ მილევადია ნაციონალური მოძრაობა. მილევადია, ახლა რა თქმა უნდა მილევადია. ცირად რო დაგჭა პრინციპში მათ აიღეს. ცოტა ტენდენციებს რო გადავხედოთ, მათ აიღეს ჩამურა, თქო საპარლამენტო არჩევნების მერე, რამდენიც ქონდათ. საპარლამენტო არჩევნების მერე არ ქონდათ ნუ წინა არჩევნები. 6 წლის წინ 27%-ზე არ ოცნებოდა ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ შარშან აიღეს 27%. ახლა თავისთავად ამ 27%-მა გამოიწვია პარტიის გახლეჩა. იმიტომ რომ უკვე ის სტრატეგიაზე დაიწყო, უკვე ჩამოვიდნენ 17%-ზე. ეხლა თავისთავად აი გუში მაგალითად ვისმენდი, მთავარი კომიტეტის წევრები საუბრობენ პატრიოტული ალიანსის თხრობები არიზდება სტაბილურად და სტაბილურად გაზრდილია 5-6%-ში, არც მეტი და არც ნაკლები. ნუ დავინახავთ იმას, რომ მაგალითად იმ მაინაშვილი, რომელსაც უფრო მაღალი საარჩევნო რეიტინგი ჰქონდა წინა მერობის არჩევნებზე, ახლა იმის ნახევარი მიიღო, მაგრამ თვითონ პარტია სტაბილურად აქვს ის რაოდენობა ხმების, რაც აქვს, არც იკლებს და არც იმატებს. კარგი, თუ არსებული პარტიები განსაკუთრებით სამთავრობო გუნდი ვერ იღებს აქეთან გაკვეთილებს, რამდენად არის პერსპექტივა თუნდაც ახალი პოლიტიკური გუნდის, ახალი მოთამაშეების გაჩენის, ამას ხედავთ თქვენ? ახალი პოლიტიკური ძალები აუცილებლად გაჩნდებიან, იმიტომ რომ თავისთავად თვითმმართველობის არჩევნებს, კარგია რომ ის საპარლამენტო არჩევნებიდან ერთი წლის შემდეგ უწევს
ციკლურად საქართველოში, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად არის შუალედური არჩევნების სტატუსის მატარებელი არჩევნები და თან უფრო მეტი დრო რჩება მომავალ საპარლამენტო არჩევნებთან, ვიდრე დასული საპარლამენტო არჩევნებიდან არის დრო გასული, ხო? ამიტომ აქ ერთი თავად პოლიტიკურ ძალებს მოუწევთ გადაფასება ბევრი რამის, მათ შორის პროგრამული ღირებულებების და არ ვიცი, მე იმედი მაქვს, რომ მაგალითად ისეთი პოლიტიკური სუბიექტი, როგორიც არის ალეკო ელისაშვილი, ის პოლიტიკაში დარჩება, საჯარო პოლიტიკაში ის გაგრძელებს ყოფნას, თუმცა მასაც ალბათ მოუწევს გარკვეულწილად უფრო რაფინირებულად, უფრო ზუსტად თავისი გზავნილების ჩამოყალიბება, უფრო მკაფიო უნდა იყოს ყველა გზავნილი, იმიტომ რომ არჩევნებს როგორც წესი ახასიათებს ძალიან ბევრი პოპულისტური დაპირება, რომელსაც არანაირი საფუძველი არ აქვს. სხვათა შორის ამ საარჩევნო პროცესში ყველა პოლიტიკური ძალა ბოლოს მიხვდა, უარი უნდა თქვას თავის რეალურ საპროგრამო მოთხოვნებზე და ყველა გადავიდა პოპულიზმზე. ბოლოს თუ დააკვირდებით, ყველა პირდებოდა პენსიონერებს ფულს, ყველა პირდებოდა სოციალურ დახმარებებს, მესიჯების და ანალიზების. ყველა აბსოლუტურად, ყველა რეკლამა ამაზე იყო ორიენტირებული, ნუ კი ერთადერთი გააგორეს კოჭი იმისთვის, რომ ხო ჩვენ ვიზრუნებთ ეკოლოგიაზეც, მაგრამ ეკოლოგიაზე ახლა დავით ნარვანია რო ზრუნავდა, ეგეთი უნდა მილიონი ხის დარგვას აპირებდა, მაგრამ ვერ დარგო, იმაზე მეტი ხე ვიდრე მოჭრა, ხო? ამიტომ ეს ბუნებრივი ამას ვერაცდება. ეს მთავრობაც ქალაქის მითუმეტეს ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ ყველა ის საჯარო დაპირება, რომელიც ჰქონდა იგივე კახი კალაძეს და რომელიც ახლა რო ჩამოგიფოთ და უცილებად გაგახსნდება თქვენს და ჩვენს მაყურებლებსაც, მაგალითად ხრუშოვკების აღებას აპირებდა, მაგალითად ესტაკადების მშენებლობას აპირებდა და დაკიდული ხიდების მშენებლობას თბილისში უკაცრავად, მაგრამ საარჩევნო პროგრამა ხომ ნახეთ ყველა? მე ვნახე და გეტყვით, რომ საარჩევნო პროგრამაში არაფერი მსგავსი არ წერია. ანუ მას ეს დაპირება ჰქონდა საცდელად, მაგრამ საარჩევნო პროგრამაში წერია სოციალური დანამატები, წერია პენსიაზე დანამატები, ანუ ის რაც თავისთავად არის წამგებიანი. შესაძლებლად არც თუ ის, ესე რა ქვია, რთული დაპირებები. რამდენად ამოწურა საზოგადოებამ აქ ორი როლი, გააკეთა არჩევანი და ამით მინდა რომ შევაჯამოთ და დავასრულოთ, ძალიან გადავაჭარბეთ. გააკეთა გარკვეული არჩევანი, აქვს შედეგი ამ არჩევნებს, როგორიც აქვს და სწორედ აი ამ დაპირებების დამახსოვრების და მასე პასუხის მოთხოვის რეჟიმში რამდენად აქტიური შეიძლება იყოს საზოგადოება და ამდენ გაქვთ თქვენ მოლოდინი რომ იქნება საზოგადოება. ამას საზოგადოება აუცილებლად შეძლებს იმ შემთხვევაში, თუ პირველი იქნება ძალიან ძლიერი და პასუხისმგებლიანი მედია და 2017 წლის საპარლამენტო თვითმმართველობის არჩევნების დროს გამოიკვეთა, რომ პასუხისმგებლობის აი ეს ხარისხი ქართულ მედიას განსაკუთრებით საერთო ეროვნულ ელექტრონულ მედიას არ გააჩნდა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რამდენად პასუხისმგებლიანი და რამდენად სიღრმისეული იქნება ის კვლევები და ის მიგნებები, რომელსაც გააკეთებს არასამთავრობო სექტორი, რომელიც არ უნდა დაიღალოს და რომელმაც უნდა გააგრძელოს ძალიან სერიოზული კვლევები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს იქნება დამოკიდებული იმაზე, რამდენად შეძლებს დაფიქრდეს თავის საქციელზე ქართული ბიზნესი და დაფიქრდეს იმაზე, რომ მასაც გააჩნია ძალიან სერიოზული სოციალური პასუხისმგებლობა და არ უნდა მოიქცეს ისე, როგორც ის მოიქცა ამ არჩევნებზე, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ, ეს არ არის დამალული და უკვე შეგვიძლია არჩევნებიდან ერთი თვის მერე უკვე საჯაროდ ვიმარჩიელოთ, კი არა და ვიმსჯელოთ იმაზე, სამარჩილო აღარ იქნება, რა ფინანსების აკუმულირება შეძლო ერთმა პოლიტიკურმა ძალამ და რამდენად არა პროპორციულად იყო ეს თანასწორობის პრინციპი დაცული საქართველოს პოლიტიკურ სისტემაში და ბუნებრივია ამანი მოქონდა. აი ამ შემთხვევაში თუ ეს პარტნიორები ეყოლება ჩვენს მოქალაქეს, ჩვენს ამომრჩევლს მომავალ წლებში, რა თქმა უნდა ის იქნება მომთხოვნიც, ის დაფიქრდება და სხვა არჩევანს გააკეთებს 2020 წელს საპარლამენტო არჩევნებზე და 21 წელს თვითმმართველობის არჩევნებზე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა.